მოგესალმებათ, მთავარი კატა და დღეს ამ ვიდეოში უისხათ წინა ვიდეო უკვე დავდე და ნახეთ ხალხო. სადაც 3 წუთი ვსაუბრობდი რაღაცაზე. აუცილებლად ნახეთ და რაც იქ გითხარით, აუცილებლად შეასრულეთ. რადგან 23 გამომწერზე თუ ვარ 24 საათში, ხოლო ამ შემთხვევაში მე გამოვაჩენ სახეს, მაგრამ თუ 24 საათში ავალ 30 გამომწერზე, მაშინ თვალებამდე ვარჩენ. და გთხოვთ გამოიწეროთ. მე კი არ მინდა, მაგრამ აუცილებლად იმედია შეასრულებთ ხალხო და მოკლედ დღევანდელ ვიდეოში ეხლა განახებთ რამდენი გამომწერი მყავს. 18 გამომწერი. მოგესალმებით, მოგესალმებით. 6 გამომწერი მაკლია და მოკლედ ნახავთ და ჩემი ყველა ვიდეო. მოდი ახლა კიდევ ვუბრუნდეს უშუალოდ რომ Roblox. I like მოკლედ ასევე მაქვს თქვენთან პატაცუნა ჩელენჯი კიდევ. ოღონდ ამჯერად 24 საათში ნამდვილად ვერ ავალ 23 გამომწერზე, მაგრამ ვნახოთ. თუ ვერ ავედი, თქვენ უნდა გითხრათ ასეთი ჩელენჯი. ერთ კვირაში თუ ავედით, შემდეგ ოღონდ დღეს 24 საათში უნდა ავიდეთ 23 ან 30 გამომწერზე, მაგრამ შემდეგ ერთ კვირაში თუ ავედით იმაზე 40 გამომწერზე, მაშინ იმღერებ ჩემი ბიჭი არ არის უკვე 13 ის, ოღონდ კიდევ სხვა სიმღერებსაც და მოკლედ გასტკდებით ხარ-ხარით, იმიტომ რომ ამაზე მეტი ნოტი ვერ ამიწევია და ეგ ნოტის აწევა არ არის. და ლაიქით და გამოიწერეთ. არხი. გამოიწერეთ არხი და დაალაიცეთ ვიწეო. თუ გინდათ სასაცილო კონტენტი, აუცილებლად ამიწერეთ სიცილის სმაილი და გვერდზე მიმოწერეთ კონტენტი სასაცილო ან სასაცილო კონტენტი. აუცილებლად მე ვნახავ ამ კომენტარს და შემდეგ უკვე მოკლედ დავიწყებთ მე ჩვენ მთელი სამეგობრო სასაცილო კონტენტის გადაღებას, მაგრამ ისევ ეს კონტენტიც აუცილებლად გაგრძელდება. ახლა კი რას გეუბნებით ჩემო მეგობრებო, ბუჩქებო და ჩემო ძმებო და დებო. მოკლედ ამ ვიდეოში უეჭველი მოთაგავი ბიჭს და იმედი მაქვს დამაფოლოვებთ. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და სხვათა შორის ვუყურებ მაგის ვიდეოებს ყოველ დღე და რავი რა. გამოწერილიც მყავს. და იმედია გამომიწერს, ნუ ყოველ შემთხვევაში მინდა რომ გამომიწეროს. თუ არა და არ მეწყინება, მაგრამ ცოტა მაინც მეწყინება და ხალხო. ამ ბიჭს მოთაგავ, თქვენც მოთაგეთ რომ ნახოს ეგ ვიდეო და აქ დაგიწერთ მოკლედ ვინც არის ეგ ბიჭი. ინგლისურად აწერია პატარა ასოებით. ეს რო ახლა დიდი ასო, ანუ სიტყვით მეთქვა დამსკამავდნენ, ამიტომაც მოდი არ ვთქვა და მოთაგვებითაც იმედი მაქვს არ დამსკამავენ და ხალხო დალაიქეთ, გამომიწერეთ, როგორც გითხარით უკვე მალე მინდა ავიდეთ 100 გამომწერზე და მოკლედ ბლა ბლა ბლები და რას ფიქრობთ, დავდო მოკლე ვიდეოები? უკვე კი ბევრი ვიდეო მიდევს მოკლე, მაგრამ რას ფიქრობთ? მოკლე ვიდეოების დადება დავიწყო? ნახვამდის და აუცილებლად დამიწერე კომენტარებში..